Ertiani eronuli gamoctvebi daiqo dges testireba kartul enesa da literaturashi chatarda 12 khalokshi ganlogebulma 18-ma sagamocto centrma ordnakadat 20000-de abituriente miego. Piroma gamoctom ekscesis garashe chaiara. Testirebidan dges artserti abituriente ar moxsniat. Ertiani eronuli gamoctvebi 2013. Dghe pirveli kartuli enisa da literaturis gamocta. Sakartvelos 12 khalokshi 18 sagamocto centri ertdrovlat gaixsna. Gamocta ordnakadat 20000-ma abituriente gaiara, rasats tsin registratsiis 1 saatiani protsesi uzghoda. Paulebriva chegvamotsva, shemdeg mivadit mins gagotara registratsia da akha tavisplebert mivdiva chemis sektsia unda vipova. Are saertsat. Shemovedit, nivtebi davalaqit da davregistrirdebit ekhla. Moshevalt. Agers Registrarea procesului scolaze dita gamocto centrului, tehnicul universității განათლების ministri, Gheorghe Margolașvili daestro. Ertiani eronuli gamocdebebi mdinareobs organizebulat, shvidat, qvela samsakhuri mobilizebulia. Am gamocdebze ne shevaxsenebs sazgadoebas, rom 30%-it meti abiturienti daregistrirda, vidre tsina tslebshi. Es natvat achvenebs, rom doba უმაღლესი განათლების მიმართ არის მაღალი. Პირველი აბიტურიენტი საგამოცდო ცენტრიდან საათნახევარში გამოვიდა. აბიტურიენტების უმრავლესობამ კი გამოცდისთვის განკუთვნილი 4 საათი სრულად გამოიყენა. Ძალიან თავისუფლად მივიღე, იმიტომ რომ უკვე მომზადებული ვიყავი და რავი, ძალიან ისეთი იყო, კარგი იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეგუებული ვიყავი, რომ წერდი თავიდანვე და ვიცოდი რა როგორ მოვიდოდა. საკმაოდ რთული ტესტები იყო, არ იყო ადვილი, მაგრამ ვინც მთელი წლის განმავლობაში მეცადინეობდა და ემზადებოდა ამ გამოცდებისთვის, მისთვის რთული არ იქნებოდა. Ქართულის გამოცდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში გაიარეს მსჯავრდებულებმა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა. აი ამ წუთას შემოიყვანეს 1, 2, 4 აბიტურიენტი უნდა შეზღუდული, რომლებსაც სხვა პირობები, გარკვეული განსაკუთრებული პირობებია შექმნილი. Procesis მიმდინარეობისას დარღვევები არ დაფიქსირებულა. Გამოცდაზე 4 აბიტურიენტმა დააგვიანა, რის გამოც ისინი გამოცდებიდან მოიხსნენ. Certi შემთხვევა არ ყოფილა რომ აბიტურიენტს დაერღვია წესები უხეშად და მოხსნილიყო გამოცდიდან. დასწრებაც იყო საკმაოდ დამაკმაყოფილებელი, დაახლოებით 2% არ გამოცხადდა გამოცდაზე მხოლოდ. Სამწუხაროდ ჰქონდა 4 შემთხვევა დაგვიანების, უბრალოდ იმ ნაკადზე არ გამოცხადდა აბიტურიენტი, რომელიც მას ეკუთვნოდა. დარღვევები არც რეგიონებში დაფიქსირებულა. Არეგისტრირებული გახლავთ 1060 აბიტურიენტი, არ გამოცხადა საგამოცდო სექტორებში 23 აბიტურიენტი. Საგამოცდო პროცესი მიმდინარეობს მოწესების დაცვით 7 გარემოში. Საგამოცდო ცენტრებთან ტრადიციულად მთელი დღის განმავლობაში შეკრებილები იყვნენ აბიტურიენტების ახლობლები და გულშემატკივრები. Zad იყო ბავშვი, ნერვიულობით, რა თქმა უნდა, ეს ისეთი პროცესია, ყველა ნერვიულობს, მაგრამ გარემო მშვიდია და ვფიქრობ, რომ ობიექტური გამოცდები იქნება. Ertiani eronuli gamoctvebi 17 ივლისს დასრულდება. 42000-მდე აბიტურიენტთან ერთად გამოცდებს 9500-ზე მეტი მაგისტრანტი, 8000-ზე მეტი გრანტის გაუმჯობესების მსურველი და 25000-ზე მეტი მასწავლებელი ჩააბარებს.